როგორ ხართ მეგობრებო? ხო ხართ ჯანზე? დღეს უნდა შევცვალოთ დამჭიმი. ხო და განახებთ როგორ ვცვლი მაგას. აი ეს რაღაცა უნდა შევცვალოთ, აი ეს რაღაცა უნდა შევცვალოთ. დამჭიმი ქვია მაგას. ახალი დამჭიმიც მაქვს. აი ეს არის ახალი დამჭიმი მეგობრებო. სულ ახალი თაზა. ხო და ნელ-ნელა განახებთ როგორ შევცვლი მაგას ჩემთან ერთად. ღირდა $300. მაგრამ ფასდაკლება გამიკეთეს $20. არ ვიცი რატო გამიკეთეს ფასდაკლება. ხო და $280 ვიყიდე. Volvo-ს ცენტრში. სხვაგან არ შეიძლება ამის ყიდვა, იმიტომ რომ ფინანსურად არის გაკეთებული. ხელით აკეთებენ რაღაცნაირად და მოკლედ დიდი ხანი ვერ გაკაჩავს ახლა სად ორიგინალი როა. მოკლედ ნელ-ნელა დავიწყოთ. მოკლედ აი ეს თავი გვინდა მეგობრებო 5-8-ზე ესე აწერია 5 ანუ 8-ია დაახლოებით. რა ვიცი ესე მგონია მე. აჰა და აჰა ტრიალდი ბიჭო. რა ტრიალდება. მოკლედ როგორც გადავიღებ მეგობრებო, არ გამკითხოთ. უნიკალური გადამღები ვარ პირდაპირ. გამომიძახეთ უფასოდ. შენდა დავატი. ხელით არ მოიშვება, საინტერესოა. რა ცხელია, ბიჭო, რა ცხელი ხარ. ეხლა გავაჩერე, მანქანა ცხელი იქნება, მაგრამ ჯანდაბა იქნება. ამის კდაპული. მე მგონი ძურება. უკვე ისეთი ესე არ უნდა დადიოდოს იმას. შენდა დავატირე. ტვინი წაიღო. ესეთი ცხელია. აქ ვიხიმანდრე იმ დღეს მოკვდებით სიცილით. სხვა გზა რო არ არის. არ იყო უბრალოდ. ესაც კაი ცხელია, აბლორო ჩავარდეს არ გვაწყობს. რა ცხელია ჩიმი. დავასტოპებ ნახავ ერთი როგორ მოვაძრობ ორი ხელით. ხელი დავიწვი კინა. მოკლედ აი ეს რკინა. აი ეს რკინა დავადე ზევიდან რა. აი ეს ჩემი მოფიქრებაა, ესეთ დებილობა რაღაცა. ესე იგი რა იყო, რატო მოხდა ესეთი რაღაც. აი ეს ბოლტი იყო აი ესე გადატეხილი. და ეს უკვე ქანაობდა და არ ვიცი როგორ რატო ნახე. ნახეთ როგორ შეჭამა ამ რკინა მე ეს ორეთ მუშაობაში ცოტაც და ეს გაძვრებოდა. ორი ცალი შაიბა დაუდე. და გამოვიდა რაღაცა. ეს რა მოხდა ახლა? ეს რო გატყდა ეს ბოლტი. თქვა ძალიან დიდი ძალა დაადგა. გატყდა ეს ბოლტი და აი ეს შუაზე გახსნა რა. და უკვე ეს გადიოდა რა ქვია ამას. აი ეს რაღაცა გადიოდა უკვე რაც ხელია ჩიმი. უკვე იქით გადიოდა, ანუ იმ belts აი ამ კამარს უკვე აგდებდა რა. გადმოაგდებდა უბრალოდ კი მე მოვასწარე ესე იგი, მაგრამ ცოტაც და მოკლედ აი მას ეს რკინა აქვს. რკინა კი არა, ეს რაღაცა აქვს. ამას უკვე მოტეხილი აქვს. ეთქობა ეგ მოტყდა რა, კაროჩი. და იქ ახლა ის დირკა თავისუფალი არა, აუ რაღაცაში, იქ იმ დირკის დირკა ცავსეა, იმით არ გამოსულა ის.
ანუ შიგ დარჩა ეს მოტეხილი, არ გინდა ეხლა მაგის გამოღებაჩი. აი ეს რაღაცა დარჩა შიგ იმაში. ფუ. მოკლედ მეგობრებო, ეხლა უნდა აი ის რაღაცა გიქაგე. აი ეს პატარა ხვრელი რო არის. იქ და უნდა გამოვიღო, მოკლედ აი ეს ესე ვთქვათ ალუმინის ნაჭერი რა, რაც არის დარჩენილი შიგ. რატო არ შვები ბიჭო? მოკლედ აი მაგას ვეჩალიჩები ახლა როგორმე იქიდან უნდა გამოვიღო ის პატარა ნაჭერი. მოკლედ გამოვიღე მეგობრებო. აი ეს რაღაცაა. ეს არის როგორც მაფიქსირებელი. ანუ აი ეს რაღაცა არის, ესე იგი აი ეს. და ეს მოტყდა ამას საერთოდან. აი. ეხლა ამას დავაყენებ. უკვე ესე გამოდის. გადავიტანო მეორე ხელში ტელეფონი. აქტიურად. აი ეს. ჩო მეგობრებო. ობა, სად მიდიხარ ბიჭო? არ ჩავარდე. მოდი აქ. აი ეს. ეს ყენდება აქ. მეგობრებო. თიგავთიშო ცოტა ხანი. მეგობრებო, მოკლედ დავაყენე. და აი ეს რაღაცა, ანუ დამჭიმი თვითონ მინდა რომ გაჩვენოთ ეს როგორ იწევა ქვევით. ანუ აი ეს რაღაცა, აი ეს რაღაც, აი ამაში აქვს ხვრელი, პატარა ხვრელი. ოთხკუთხედი ხვრელი, რომელშიც უფრო სწორედ აი ნახეთ. აი ცად, ეხლავე მინდა რომ დაგანახოთ. მაგ ხვრელის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ ჩაწიოთ, ესე იგი, ვინც გააკეთებთ ამას, ყველა პატარა მანქანასაც აქვს ეს. ესე იგი, თვითონ დამჭიმი რო ჩაწიოთ, რომ ეს ბელტი დაიჭიმოს. ანუ ხო უნდა გააკეთოთ ისე, რომ კამარი თვითონ რო შევიდეს იმაში. აი აქ აქვს თვითონ მაგ რაღაც დამჭიმს აქვს დაბლა ხვრელი. აი პატარა ოთხკუთხედი ხვრელი აქვს, იმ ოთხკუთხედი ხვრელში უნდა ჩადოთ, ესე იგი, რამე კლუჩი და კლუჩით უნდა დააწვეთ, ესე გაიწევა და ამ კამარს გადმოდებთ. ეს იყო და ეს მეგობრებო ჩვენი რაშის დამჭიმი.